საპატრიარქოში დღეს წმინდა სინოდის სხდომა გაიმართება. სხდომა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უმეტარესი ილია მეორე ხელმძღვანელებს. სხდომის დღის წესრიგი იგი უცნობია, სხდომის მიერ მიღებული დადგენილება სავარაუდოდ დღის ბოლოსთვის გამოქვეყნდება. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდი წლის განმავლობაში ორჯერ იკრიბება და ეკლესიისთვის მნიშვნელოვან საკითხებს განიხილავს. წელს წმინდა სინოდის პირველი სხდომა 5 ივლისს გაიმართა.